Приветствую вас, дорогие друзья. Мы с вами Шумегобрево. Гадауцгодером დღეს ძალიან საინტერესო სიახლე გაგიზიაროთ. Цота хлис мере могахсенет рисвисац. Британдис парламентма мхари даучира комиссиис гадазгодилебас, რომელსაც Борис Джонсонис сицруеში დაადანაშაულა. Ყოფილი პრემიერი ლოკდაუნის დროს ცვლილებებს აწყობდა და ამის გამო დისციპლინარული სასჯელი მიიღო. Ეს იმ დროს ხდებოდა, როცა ყველას უკრძალავდა სახლიდან ქუჩაში უნიღბოდ გამოსვლას. Тел Британел Эрс მოუწოდებდა იმ ნიღბების დარებისკენ. Თვითონ კი ნიღბის გარეშე ეხვეოდა და კოცნიდა მის წვეულებებზე მოსულ ადამიანებს. Британელის ყველაზე წმინდა ადგილზე, ანუ პრემიერ-მინისტრის კაბინეტში. ამის გამო მოხდა ეს. Საპარლამენტო კომისია დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა ამ საკითხზე. Ბოლოს მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ ჯონსონმა შეგნებულად შეიყვანა შეცდომაში დეპუტატები წვეულებებთან დაკავშირებით. ამის გამო თემთა პალატამ ხმათა უმრავლესობით მხარი დაუჭირა ბრიტანეთის პარლამენტის დისციპლინარული კომიტეტის დასკვნას, რომელმაც ბორის ჯონსონი ტყუილში ამხილა. დეპუტატები შეთანხმდნენ იმაზე, რომ ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა დეპუტატები მიზან მიმართულად შეიყვანა შეცდომაში. Дисциплинарული სასჯელის სახით ამ სერიოზული პოლიტიკური დანაშაულისთვის. Ეს არის სერიოზული. Арада, სულ რამდენიმე ბოთლი ღვინო დალიეს. Მას პარლამენტში სიარული აუკრძალეს. Მან დათმო მასზე მინიჭებული უფლებამოსილებები და ამიერიდან აღარასდროს გამოჩნდება აღარც ერთ ტელევიზიაში. Აღარავინ გაიხსენებს მას, როგორც პოლიტიკოსს. Как политика. Почему? Ратом? Имитом робицруа. У меня есть закон. Ერთი კანონ პროექტი, რომელიც საქართველოს პარლამენტში შეთავაზა ჯერ კიდევ 10 წლის წინ. Ის ითვალისწინებს მკაცრ სისხლის სამართლებრივ სასჯელს პოლიტიკოსების მხრიდან მათი დაპირებების შეუსრულებლობისთვის. Თუ ნებისმიერ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში, აზერბაიჯანში, სომხეთში, საქართველოში, უკრაინაში, ნებისმიერში, ასეთ კანონს მიიღებენ, მეგობრებო. Ის ქვეყანა მალევე უკეთესობისკენ შეიძლება. როცა მეკითხებიან, როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ყველაფერი კარგად იყოს. Ისე, რომ ადამიანებმა მდიდრულად და ბედნიერად იცხოვრონ. ყოველთვის ვპასუხობ, ეს შენზეა დამოკიდებული, მეგობარო. Никто и никогда. А равен мой вида Борис Джонсоном де парламентში. Именно რომ потому что политики. Როგორც წესი, პოლიტიკოსები ყველგან ერთნაირები არიან. Возмутился народ. Сакმე ისა რომ ერი აღშფოთდა. Британელებმა თქვეს, როგორ შეიძლება ასე? И петициებით парламентს მიმართეს. С огромными петициями. Это ეს ამბავი შეიძლება რევოლუციითაც კი დასრულებული იყოს, წარმოიდგენიათ? Хотите карга ცხოვრება გინდათ? Ну, конечно. Რა თქმა უნდა, ამის მткиცებას არანაირი აზრი არ აქვს. Мхолод имас гихснит. Როგორ შენდება დემოკრატია? Საიდან იწყება ყველაფერი? Თუ იტყუები, ისე როგორც ამას ჩვენი სახელგანთქმული მატყუარები აკეთებენ, ლუცენკო, პოროშენკო და კიდევ მრავალი. Порошенко там, ну, ещё многие. Что только не. Раз агар პირდებოდნენ ამ მრჩეველს. Да. А сколько было еще? Кидем рамдени асети квавда? И Кучма. Кучма, Януковичи. Ой, Янукович. Да миси банда. Что они? Раз агари гонедрен. Со времен. Кучма дан моколебули. Кучма. Ромелац? Да? Который. Коррумпиребули Украина шекмна. Украину коррумпированную. Все негодяи. Пойла надзирала мат давадебис дгэбс. Диди цвеулебебит агришналдрен. Ну, вы вспомните. Эртхел Луценком. Думался Луценко. Мокмедма генералурма прокурорма исиц ки игадра. Ром давадебис дгэ гадаихада, садац Украинис мтели политикури бомонди. Мас миллион долларат шефасебул. Сачу крепс чукнида. Политический бомонд Украины. Плюс Карацандрос მას სახელმწიფო დაცვის სამსახური იცავდა. Ламис ვერტრენებითაც კი იცავდნენ. ეს ხომ უზარმაზართან ხერთან არის დაკავშირებული. ამაზე რეაგირება არავინ მოახდინა. Სწორედ ამიტომ გვაქვს ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებასთან დაკავშირებით ასეთი პრობლემები. По-другому. Схонера дарцихნებოდა. Поэтому не спрашивай. Ამიტომ არ მკითხო, რას გთავაზობ.
Пирпасо мегобаро. Ты предлагаешь. Мем холоди маск тавазопром. И пикрот. Да шеядарот. Им хвегнебис цесебис адас адамьенеби мдид рулат швидат. В мире. Да бетренират цхоробен. Шеядарот. Им хвегнебис цесебс садац узасрегова да коррупция супебс. И коррупция. Дарматебебс гисрот. Дех рац тавария. И меди мекс арда гавицлдат. Дилит. Гмертиствис мадлобис гадахта. Сагамос ки мшоблебтан дареква. Исини ткени хмис гагунебас элиан. Мат кое ни проблеме би ја интересебте. Да расакутари. Цибереши мати се дадз беври сакутари проблема да угроде будат. Мат кое ни схорба интересебте. Зармате бебзги срувате.